გამარჯობა. ოდესმე თუ გიფიქრია რამდენად უსაზღვროა სამყარო და ამის ფონზე როგორი შეზღუდულია ჩვენი ჰომო საპიენსების შესაძლებლობები. ამ ვიდეოში ხუთ ისეთ პერსპექტივას განვიხილავ, რასაც ადამიანის როგორც სახეობის მთლიანად შეცვლა და ამის შემდეგ ეტაპზე აყვანა შეუძლია. მაშინ ასე, ხუთი რამ რაც ადამიანებს პოსტჰუმანიზმამდე გვაშორებს. პირველი ეს გენური ინჟინერია. ცოტა ხნის წინ გამოჩნდა ახალი ტექნოლოგია კრისპერი, რომელმაც გენური ინჟინერია საერთოდ ახალ საფეხურზე აიყვანა. ეს ერთგვარი გენების მაკრატელია, რომლის გამოყენება უამრავი ტიპის გენეტიკური მასალის უსწრაფესად დასაკორექტირებლად შეგვიძლია. გენური ინჟინერია სახეობის სრულად გარდაქმნის პოტენციალი აქვს. სულ უფრო ახლოს ვართ საკუთარი სურვილისა და საჭიროებების მიხედვით უმოკლეს დროში, ცოცხალი არსებების გაუმჯობესებასთან და საერთოდ ახალი სახეობის შექმნასთან. შეიძლება კითხვა, რა სისტემს ადამიანი დარჩება კვლავ შეზღუდულ არსებად, რომელიც ახლაა, თუ საკუთარი თავის განვითარების სურვილი წასწლავს. ეკნება ადამიანის არწივის მხედველობა, ავაზას სისწრაფე, ძაღლის ყნოსვა და წყლის დათვის გამძლეობა? თუ ეს შესაძლებელია, რატომაც არა, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი შეკითხვები ჩნდება. იქნება კი მსგავსი არსება კვლავ ადამიანი? ჩვენი სახეობის შეცვლის მეორე კანდიდატი ხელოვნური ინტელექტია. დღევანდელი სამყარო ხელოვნური ინტელექტის გარშე უკვე წარმოუდგენელია. გვაქვს ეგზოჩონჩხები, რაც ჩვენს ფიზიკურ შესაძლებლობებს კოლოსალურად ზრდის. უამრავი ადამიანი ვის ფიზიოლოგიური ფუნქციები და სიცოცხლეც კი მექანიკურ მოწყობილობებზეა დამოკიდებული. ამის კარგი მაგალითებია კარდიოსტიმულატორები, სმენის აპარატები, ხელოვნური გული და სხვა. ავტომატიზაცია უკვე გვცვლის, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ხელოვნური ინტელექტის ევოლუცია შეუჩერებელია და რა მოხდება მაშინ, როდესაც ჩვენი ინსტრუმენტი აზროვნებას დაიწყებს. სამეცნიერო ფანტასტიკაში ხშირად ვხედავთ თუ როგორ იბრძვის ადამიანი ხელოვნურ ინტელექტთან. თუმცა ეს ნაკლებად მოსალოდნელია. ადამიანი კი არ დაუპირისპირდება ხელოვნურ ინტელექტს, არამედ მასთან ერთად თანაცხოვრებას ისწავლის. რაც საბოლოოდ სიმბიოზში გადაიზრდება. რა რკმევა არსებას, რომელიც ხელოვნური ინტელექტის და ბიოლოგიური სიცოცხლის სინთეზია? ამაზე პასუხი ალბათ თავად ამ არსებას უნდა უკითხოთ. ხელოვნური ინტელექტის შემდეგ უკვე გონებრივი შესაძლებლობების გაუმჯობესებაა. ტვინის იმპლანტები სულ უფრო რეალური ხდება. ცოტა ხნის წინ მსგავსმა მოწყობილობამ მეტყოლება შეზღუდული პაციენტის ფიქრები სიტყვებად აქცია. აქვეა ილონ მასკის კომპანია ნეურალინგიც. მასკ სურს ტვინები კომპიუტერებთან დააკავშიროს. მალე კომპიუტერებისთვის ბრძანების მისცემა ტელეპათიურად გერების თუ მოძრაობების გარეშე შეგვეძლება. ამას გონების შესაძლებლობების მკვეთრად გაზრდის პოტენციალი აქვს. ეს შეცვლის როგორც ადამიანის და კომპიუტერის ურთიერთქმედებას, ისე თავად ადამიანებს შორის ურთიერთობასაც. რასაც გაციფრებულ ტვინზე. ესეც მეოთხე პერსპექტივა. რაც უკვე ვახსენე, პირველი ნაბიჯებია იმისკენ, რასაც მომავალში გონების კომპიუტერში ატვირთვა შეიძლება უწოდოთ. კვანტური კომპიუტერების განვითარებასთან ერთად კომპიუტერების შესაძლებლობები კოლოსალურად გაიზრდება. კომპიუტერებთან ჩვენი გონების დამაკავშირებელი ტექნოლოგიების განვითარება კი აზრების, ემოციების, გონებისა და მოგონებების ციფრულ სისტემაში ატვირთვის შანსებს გააჩენს. აიტვირთება ადამიანის გონება კომპიუტერში? ამ შეკითხვაზე ზუსტი პასუხი არ გვაქვს, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ გვაფიქრებს თუ სადამდე შეიძლება წავიდეს ჩვენი გონება და სად შეიძლება თავი ამოყოს. და ბოლოს, მულტიპლანეტარული ცივილიზაცია. 1992 წელს მსოფლიოში პირველად აღმოაჩინეს ეგზოპლანეტა, პლანეტა, რომელიც მზის სისტემის გარეს არის. დღეს უკვე ათასობით ასეთი პლანეტა გვაქვს დაფიქსირებული. მარტო ჩვენს გალაქტიკაში მილიარდობით ეგზოპლანეტა უნდა იყოს. რთული წარმოსადგენია ადამიანმა თავისი ინტერესი მხოლოდ ერთი პლანეტით შემოფარგლოს. დღეს უკვე ვხედავთ თუ როგორი აქტუალურია მარსის კოლონიზაცია. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ მარსი დედამიწაზე პატარა პლანეტაა, შესაბამისად იქ გრავიტაცია უფრო მცირეა. თაობები, რომლებიც მარსზე გაიზრდებიან, მცირე გრავიტაციის გამო ფიზიოლოგიურად ჩვენგან განსხვავებულები იქნებიან. ეს ნიშნავს, რომ ყოველი ახალი პლანეტა ჩვენი შთამომავლებისთვის ევოლუციის ახალი გზის დასაწყისი იქნება. მომავალში შესაძლოა მულტიპლანეტარული ცივილიზაცია გავხდეთ, სადაც ყველა პლანეტას თავისი ევოლუციის ტოტი ექნება.